გამა ნაიფი წარმოადგენს თავის ტვინის სიმსივნეებისა და ტვინის სხვა პათოლოგიების უსისხლოდ და უმტკივნეულოდ მკურნალობის რადიოქირურგიულ მეთოდს. პროცედურის დროს რადიოაქტიური სხივები ერთ წერტილში ერთდებიან და წარმოქმნიან ენერგიას, რომელიც მიემართება დაზიანებული ქსოვილისკენ და ანადგურებს მას. თუმცა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ აზიანებს ჯანმრთელ ქსოვილებს. მკურნალობის დროს მნიშვნელოვანია, რომ პაციენტს თავი ედოს მყარად. ამას უზრუნველყოფს თავის ჩარჩო ან ნიღაბი. თუ მკურნალობის დროს გამოყენებული იქნება ნიღაბი, ის უნდა დამზადდეს სპეციალურად პაციენტისთვის. დრეკადი ნიღაბი ერგება პაციენტის სახეს და აფიქსირებს თავს მყარად. იმისთვის, რომ ზუსტი და ინდივიდუალური მკურნალობის გეგმა შედგეს, საჭიროა პაციენტის თავის ტვინის ვიზუალიზაცია, MRT-კატ კვლევების ჩატარება, რის მიხედვითაც ხდება დაგეგმარება. შემდეგ კი გეგმა იტვირთება სისტემაში და ირჩევა რადიაციის ზუსტი დოზა. კამერა აკონტროლებს პაციენტის მოძრაობასა და მდგომარეობას. პროცედურა შესაძლოა გაგრძელდეს რამდენიმე წუთი ან ერთი საათი. ეს დამოკიდებულია დაავადების ხასიათზე. სესიის დროს პაციენტს შეუძლია ესაუბროს ექიმს, სპეციალისტს, უსმინოს მუსიკას ან სულაც დაიძინოს. პაციენტების უმეტესობა იმ დღესვე ეწერება სახლში და უბრუნდება ცხოვრების ჩვეულ რიტმს. გამა ნაიფი, ვისაც ყველაზე ძვირფასს გონებას ანდობ.